რაც უფრო მატულობს ტრანსგენდერი ადამიანების რიცხვი, მატულობს ამ ფსიქიური გადახრისგან და საკუთარი სხეულის დასახიჩრებისგან გაუბედურებული ადამიანების რაოდენობაც. ადამიანების, რომლებიც ბოლო ხმაზე გაყვირიან, რომ იქნებ სხვები გადაარჩინონ იმ კატასტროფისგან, რომლისგანაც თავად უკვე აღარაფერი გადაარჩეთ. ტრანსგენდერები, რომლებიც ტრანს ოპერაციის და ეგრეთ წოდებული ტრანს გადასვლის შემდეგ გაუსაძლისი ტკივილების გამო სიკვდილზე ოცნებობენ, პრაქტიკულად სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლაში ეშვებიან ტრანსგენდერიზმის გამავრცელებელი და პროპაგანდისტი ორგანიზაციების წინააღმდეგ. ეს ადამიანები თავისი საშინელი ისტორიების გავრცელებით ცდილობენ მთელ მსოფლიოს და უპირველეს ყოვლისა მოზარდებს გააგონონ, რომ არ გაბედონ და ტრანს გადასვლაზე ფიქრიც კი არ გაივლონ თავში. ყვებიან იმის შესახებ, თუ როგორ მოატყუეს, შეცდომაში შეიყვანეს, სიმართლე დაუმალეს, ყველაფერი ვარდისფერი სათვალით დაანახეს და არაფერი უთხრეს იმის შესახებ, რომ საცდელი ზაზუნები უნდა გამხდარიყვნენ ტრანსნაციონალური ორგანიზაციების, მათი მართველი ოლიგარქიული ოჯახების, LGBT ლობისტების და საერთაშორისო ტრანსგენდერული ფონდების ექსპერიმენტალური გეგმებისთვის. ექსპერიმენტი, რომელიც ტრანს მუტანტებისაგან შექმნილი მარტივად კონტროლირებადი საზოგადოების შექმნას გულისხმობს. გაყვნილების ასეთი მასშტაბური პროექტის განხორციელება კი ადამიანებისათვის სიმართლის თქმით შეუძლებელია. ასეთ დროს ყველაფერი რეკლამაზე და პროპაგანდაზეა აწყობილი. ყველაფერი მხოლოდ პოზიტიური და დადებითი კუთხით უნდა წარმოაჩინონ. არავინ უნდა იცოდეს წინასწარ, რომ ტრანს ოპერაციებს საშინელი უკუჩვენებები და უმძიმესი შედეგები მოხვდება. არავინ უნდა იცოდეს, რომ საკუთარი სხეულის დასახიჩრება მთელი დარჩენილი ცხოვრების დასახიჩრებასაც ნიშნავს. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ერთი გაუბედურებული ტრანსგენდერის აღსარებას ეთმობა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ თვითკვლელობამდე სულ რაღაც ერთ ნაბიჯში იმყოფება. ერთადერთი, რაც სუიციდისაგან იჭერს, არის ძლიერი სურვილი გააგებინოს მთელ მსოფლიოს რა საშინელებაზე აწერენ ხელს ისინი, ვინც ფიქრობს, რომ სქესის შეცვლა შესაძლებელია და ეს შიზოფრენია ბედნიერებას მოუტანს. სინამდვილეში კი საქმე გვაქვს ტყვილზე აგებულ ტრანსინდუსტრიასთან, სადაც ადამიანებს უმალავენ, რომ ეგრეთ წოდებული ტრანს გადასვლის შემდეგ ძალიან მაღალი ალბათობით დაემართებათ ინფარქტები, სეფსისები, ფილტვის ემბოლია, დაზიანდება გული, შარდის ბუშტი, სახსრები, კუნთები, საჭირო გახდება კიდევ არაერთი ოპერაციის გაკეთება. გაუსაძლისი ტკივილები კი მაინც არ შეწყდება. ბოლო არ ექნება ინფექციების განვითარებას და განმეორებას. ყოველდღიური სახე ექნება სტრესს, ნევროზს, ჰალუცინაციებს, უძილობას და კიდევ უამრავ დაავადებას, რომელზეც არავინ არავის აფრთხილებს წინასწარ. ეგრეთ წოდებული ტრანს გადასვლიდან წელიწად ნახევარში იწყება ენით აუწერელი კოშმარი, რომელიც არასდროს მთავრდება. ანტიბიოტიკების მრავალთვიანი კურსები, მათ შორის ინტრავენური ანტიბიოტიკების. თავარი უბედურება ხომ დასახიჩრებული სხეულია, მაგრამ არა ნაკლებ მძიმეა დანგრეული ცხოვრება. სულ მცირე $1,000,000 სამედიცინო ხარჯები, უამრავი საბანკო ვალი, დაკარგული სახლი, მანქანა, ჯანმრთელობის მუდმივი პრობლემების გამო დაკარგული სამსახური, დანგრეული კარიერა, უმუშევად დარჩენის გამო შეჩერებული დაზღვევა, რომელიც გარკვეული შეღავათი იყო ამდენი ოპერაციებისა და სამედიცინო მანიპულაციების დაფინანსების საქმეში. ყველაფრის დაკარგვის შემდეგ კი, როგორც ხშირად ხდება ხოლმე, იკარგება ოჯახიც. მოკლედ, ინგრევა ყველაფერი, რასაც ერქვა ცხოვრება. განსაკუთრებით ხშირად ასეთი მდგომარეობა ემართებათ ახალგაზრდებს, გამოუცდელ, ჩამოუყალიბებელ ბავშვებს, რომლებიც პატარა წინააღმდეგობასთან შეხებისთანავე ვარდებიან დეპრესიაში და გამოსავალს ბოლოს სქესის შეცვლაში ხედავენ, რომელიც ისეა რეკლამირებული, როგორც ახალი, ლამაზი და საოცნებო ცხოვრების დასაწყისი. ოპერაციის შემდეგ კი საპნის ბუშტის კდება და ყველა ხვდება, რომ ერთი დიდი ექსპერიმენტის მსხვერპლი გახდა. აღმოაჩინენ, რომ არ არსებობს არავითარი სტრუქტურიზებული, გამოცდილი ან ფართოდ დანერგილი ტრანსგენდერთა ჯანმრთელობის დაცვის სისტემა. წარმოქმნილ უკუჩვენებებს ვერავინ შველის და დასახიჩრებულ ტრანსგენდერებს უბრალოდ ყველა თავიდან იშორებს. მაშასე მოემზადეთ სული შემძრელი ტრანს აღსარებისთვის, რომელიც უპირველეს ყოვლისა დიდ ადამიანურ სიბრალულს იწევს. იმავდროულად კი იწევს ბრაზსაც იმ ფსევდო ლიბერალების მიმართ, რომლებიც მილიარდებს ხარჯავენ, რომ ადამიანები ამ მდგომარეობამდე მიიყვანონ.
სკოტ ნიუჯენტი არც მეტი, არც ნაკლები სამი შვილის დედაა. არ მოგესმათ, ამ ადამიანმა სამჯერ იმშობიარა. ნიუჯენტმა სქესის შეცვლის ოპერაცია 42 წლის ასაკში ჩაიტარა და მალევე ძალიან ინანა. ოპერაციის შედეგების უკან დაბრუნება ან დეტრანსვესტირება ფაქტობრივად შეუძლებელია. განაცხადა ნიუჯენტმა 2022 წელს გენდერული იდეოლოგიის შესახებ Daily Wire-ის მომზადებულ დოკუმენტურ ფილმში სახელწოდებით რა არის ქალი. ჩემს შეცვლამდე მე მიცნობდნენ როგორც კელი კინგი, დინამიური, ძლიერი ბიზნეს გაყიდვებში მომუშავე, რომელიც მუდმივად ლიდერობს და იძენს უამრავ ჯილდოებს თუ აღიარებებს, აცხადებს ის. ყოფილი კელის, ახლა კი უკვე სკოტის თქმით, 42 წლის ასაკში მიიღო გადაწყვეტილება, რომელმაც მისი სამყარო თავდაყირა დააყენა. ნიუჯენტს ცხოვრება მას შემდეგ დაენგრა, რაც გადაწყვიტა, რომ ლესბოსელიდან ტრანს მამაკაცად გადაკეთებულიყო, რათა კელი კინგი სამუდამოდ გამქრალიყო და სკოტ ნიუჯენტი დაბადებულიყო. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ის გამოიყურება როგორც მამაკაცი, არასდროს იქნება ნამდვილი კაცი. I've had 7 surgeries. მე გადავიტანე 7 ოპერაცია სტრესის გამო, მივიღე გულის შეტევა. მქონდა ფილტვის არტერიის ემბოლია. 17 რაუნდი ანტიბიოტიკების მიღების. 17 თვის განმავლობაში მე მქონდა 6 ინჩითმა ურენთრის შიგნით. არ მითხრეს, რომ სირთულეების დროს დახმარებას ვერავინ შეძლებდა, მათ შორის ვერც ის ექიმი, ვინც ეს გამიკეთა. ყოველ 3-4 თვეში მემართება სხვადასხვა ინფექციური დაავადება. მე ალბათ დიდხანს ვერ ვიცოცხლებ. ჟურნალისტის კითხვაზე, ოპერაციამდე მასთან იყო თუ არა რაიმე სახის განხილვა რისკების და გვერდითი მოვლენების შესახებ, ნიუჯენტი პასუხობს: არა. არა, არ ყოფილა, მე ვიცი, რომ ადამიანებს სურთი ფიქრონ, რომ არის რაიმე სახის გაფრთხილებები, მაგრამ არა, ეს ასე არ არის. სიმართლე ისაა, რომ სქესის შეცვლა სამედიცინო გზით არის ექსპერიმენტული. ჩვენ გვაქვს კვლევები, რომ თითქოს სქესის შეცვლა ეხმარება ადამიანს მენტალური ჯანმრთელობის გამყარებაში, მაგრამ გრძელვადიანი კვლევები აჩვენებს, რომ სქესის შეცვლიდან 7-დან 10 წლამდე გასვლის შემდეგ ტრანსგენდერი ადამიანები ყველაზე მეტად არიან მიდრეკილები თვითმკვლელობისკენ, მაგრამ დღეს ამის თქმა ტრანსფობიად მიიჩნევა და ამაზე არავინ საუბრობს. ნიუჯენტს ოპერაციისა და შემდგომი გართულებების შედეგად უზარმაზარი ფინანსური ხარჯები ჰქონდა. საბოლოოდ მან დაკარგა სახლი, მანქანა, კარიერა და პარტნიორი. ანუ ყველაფერი ცხოვრებაში. ამის მიუხედავად მე არ შემიძლია სასამართლოში ვუჩილო პასუხისმგებელ ქირურგს. ნაწილობრივ იმიტომ, რომ არ არსებობს სტრუქტურირებული გამოცდილიან ფართოდ მიღებული საბაზისო ხაზი ტრანსგენდერების ჯანმრთელობის დაცვის კუთხით. დღეს ნიუჯენტი ანტიტრანსსექსუალური კამპანიის წარმომადგენელია. ამბობს, რომ სქესის შეცვლის შემდეგ ძალიან ცოტა ადამიანი გრძნობს, რომ ოპერაციებმა გაუმჯობესა მათი ცხოვრების ხარისხი. სამი შვილის დედა, თუ უკვე მამა. ამბობს, რომ ანტიტრანსსექსუალური კამპანიის წარმომადგენელი მას შემდეგ გახდა, რაც აღმოაჩინა, რომ სამედიცინო ინდუსტრია არასრულწლოვნებს სქესის შეცვლისკენ უბიძგებდა. მას შემდეგ, რაც გავიგე, რას უზამდნენ ბავშვებს, ჩემში დაუნდობელმა ბუნებამ გაიხვიძა, რათა სხვადასხვა ადამიანების ჯგუფთან ერთად ჩვენი შვილების გადარჩენისთვის გვებრძოლა. მისი თქმით, ნაცვლად იმისა, რომ ბავშვებმა სქესის შეცვლის ოპერაცია ჩაიტარონ და გახდნენ ტრანსგენდერები, ჯობია მათ მიეცეთ საშუალება სხვადასხვა მეთოდებით დაძლიონ გენდერული ეჭვები და ნებისმიერი ფარული პრობლემა. ის, რასაც ნიუჯენტი საკუთარი გამოცდილებით გვიზიარებს, კიდე უფრო შემზარავად გამოიყურება 500 სამედიცინო დაწესებულებისგან შემდგარი ტრანსგენდერთა ჯანმრთელობის ორგანიზაციიდან გამოჟონილ ფაილებში. საქმე იმაშია, რომ გამოჟონა ინფორმაციამ WHO-დან, რასაც სამედიცინო სკანდალი მოჰყვა. საქმეში 2021-2024 წლებით დათარიღებული ათასობით ფაილია შენახული და თითოეული ისტორია პროპაგანდის შედეგად ბავშვებისა და მოზარდების დანგრეულ ფსიქიკაზე და ცხოვრებაზე ყვება. ისტორიებთან ერთად არის ექიმების ჩანაწერები და დისკუსიებიც, სადაც ექიმები თავად აღიარებენ, რომ ყველა ეს ქირურგიული ჩარევა სქესობრივი მომწიფების ბლოკატორები თუ სხვა სახის აბები ექსპერიმენტულ ხასიათს ატარებდა. მოხსენება სახელწოდებით WPS-ის ფაილები. ფსევდომეცნიერული, ქირურგიული და ჰორმონალური ექსპერიმენტები ბავშვებზე, მოზარდებსა და დაუცველ მოზარდებზე, შეიცავს ჟურნალისტ მია ჰიუზის ანალიზი. როგორც ირკვევა, WPS-ის წარმომადგენლები არ ამახვილებდნენ ყურადღებას პაციენტის ჯანმრთელობის გრძელვადიან შედეგებზე, მიუხედავად იმისა, რომ მათ იცოდნენ ჰორმონების და სხვა სამკურნალო საშუალებების მძიმე და პოტენციურად ფატალური გვერდითი ეფექტების შესახებ. ფაილები იძლევა ნათელმტკიცებულებას იმის შესახებ, რომ ექიმებმა და თერაპევტებმა იციან, რომ არასრულწლოვნებს სთავაზობენ მკურნალობას
რომელიც სამუდამოდ წვის მათ სიცოცხლეს, ისე, რომ ბავშვებს ბოლომდე ის არ აქვთ არც გააზრებული და არც ესმით. WPS-ის წევრებმა იციან, რომ პუბერტატის ბლოკატორები, ჰორმონები და ოპერაციები გამოიწვევს უნაყოფობას და სხვა გართულებებს, მათ შორის შესაძლოა კიბოს. მიუხედავად ამისა, ისინი განიხილავენ ქირურგიულ ჩარევებს ახალგაზრდა პაციენტებისთვის, მათ შორის ვაგინოპლასტიკას 14 წლის ბავშვისთვის და ჰორმონების კურსს 13 წლის მოზარდისთვის. WPS-ის ფაილები ასევე ცხადყოფს, თუ რამდენად შორს წავიდა გენდერულ მედიცინაში სამედიცინო ექსპერიმენტები, როგორ ახდენენ ქირურგები ჯერ ადამიანის განულებას და შემდეგ მათი სხეულის ექსტრემალური მოდიფიკაციის პროცედურებს, რათა შექმნან ადამიანის ისეთი ტიპები, რომლებიც ბუნებაში არ არსებობს. ამ ფაილების გასაჯაროვების შემდეგ მალევე განცხადება გააკეთა ამერიკულმა სამედიცინო კოლეჯმა და ბავშვთა ჯანმრთელობის დაცვის დეკლარაცია გამოსცა დოქტორ ჯილ საიმონსის თქმით. ამერიკაში მოქმედი პროტოკოლი შეშფოთებულები არიან. ორგანიზაციებს, რომელთა შორის არის ამერიკის პედიატრიული აკადემია, პედიატრიულ ენდოკრინოლოგიური საზოგადოება, ამერიკის სამედიცინო ასოციაცია, ამერიკის ფსიქოლოგიის ასოციაცია და ამერიკის ბავშვთა და მოზარდა ფსიქიატრიის აკადემია, მოვუწოდებთ, რომ მიჰყვნენ მეცნიერებას და დაუყოვნებლივ შეაჩერონ მოზარდთა და ბავშვთა მკურნალობისას იმგვარი პრაქტიკის გამოყენება, როგორიცაა სოციალური გარდასახვა, საპირისპირო სქესის ჰორმონები და ქირურგიული ოპერაციები. ჩვენს დეკლარაციაში ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ სქესი არის კონკრეტული ინდივიდისთვის დამახასიათებელი ნიშანი, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია ორგანიზმის ბიოლოგიურ როლთან და გამრავლებასთან. არსებობს მხოლოდ ორი სქესი, მამრობითი და მდედრობითი. სქესებს შორის სხვაობა თითოეული უჯრედის ნუკლეოდიტებში იკვეთება და არ ქრება სხვადასხვა მედიკამენტების გამოყენების თუ მკურნალობის შემთხვევაშიც. სკოტ ნიუჯენტი, რომლის ცხოვრებასაც უკვე აღარაფერი ეშველება, მოზარდების მშობლებს აფრთხილებს, რომ არ დაუშვან საბედის წერო შეცდომა, დაუჯერონ ნამდვილ მეცნიერებას და არა ლამაზად შეფუთულ პროპაგანდას, რომლის შედეგებიც გამოუსწორებელ ზიანს აყენებს არასრულწლოვნებს და რომლის მსხვერპლიც თავად გახდა. And here's what I tell parents. აი რას ვეტყვი მშობლებს. თქვენ არ გაქვთ უფლება სამედიცინო გზით შეუცვალოთ სქესი შვილს. ჩვენ ამერიკაში გვაქვს 5 საბავშვო სამედიცინო დაწესებულება, რომლებიც ხელს უწყობენ ამას. ეს არის ფალოპლასტიკა. ეს ქვედა ტანის ოპერაცია. წარმოიდგინეთ, ჩვენ გვაქვს 5 საბავშვო კლინიკა, რომლებიც ეუბნებიან გოგონებს, რომ მათ შეუძლიათ გახდნენ ბიჭები. ისინი თითო ასეთ ოპერაციაში, რომელსაც მოყვება სიცოცხლისთვის საშიში გართულებები, იღებენ დაახლოებით $70,000. bottom surgery. ამ შემთხვევაში უნდა დავეთანხმოთ სკოტს. მართლაც რომ ამ სამედიცინო ცენტრებისთვის თავარია ბევრი პაციენტი, რაც მეტი ადამიანი გადაწყვეტს სქესის შეცვლის ოპერაციას და სხვადასხვა პრეპარატებით გაჭყიბვას. მით მეტ ფულს იჟოვიან და მეტად გამდიდრდებიან ისინი. მათ დოლარების გარდა არაფერი აინტერესებთ და არც არაფერზე არანაირ პასუხისმგებლობას არ იღებენ. I have 3 kids. მე მყავს სუსტად იმასაკის სამი შვილი, რომელსაც აქშიც ბავშვებს ამას უკეთებენ. მე არ ვარ ტრანსფობი, მე მიყვარს ჩემი შვილები. მე მიყვარს სხვისი შვილებიც და თქვენც უნდა გიყვარდეთ ისინი. ეს ყველაფერი არასწორია. This is wrong. ამბობს სკოტ ნიუჯენტი. ადამიანი, რომელმაც სქესის შეცვლის გადაწყვეტილება მოწიფულ 42 წლის ასაკში მიიღო. წარმოიდგინეთ, რამდენად ფართოდ არის LGBT პროპაგანდის საცეცები მოდებული. რომ ზრდასრულებიც კი მარტივად შეყავთ შეცდომაში და წარმოიდგინეთ, როდესაც საქმე ეხება არასრულწლოვნებს, რა იოლია LGBT პროპაგანდისტების თუ ფულზე დახარბებული სამედიცინო დაწესებულებების მიერ მათი გადაბირება. რა თქმა უნდა, ჩვენს ფსევდო ლიბერალებს რომ ვკითხო, ეს ყველაფერი არ არსებობს, ეს ყველაფერი გამოგონილია. კიდევ კარგი, ეს გაუბედურებული ტრანსგენდერი საქართველოში არ ცხოვრობს, თორემ აუცილებლად პოლიტიკურ დაინტერესებაში დაძდებდნენ ბრალს და პრორუს ჰომოფობად მონათლავდნენ. კვირაში 4-ჯერ, ყოველ საღამოს, ყურადღებით დააკვირდით ლიბერალიზმის ანატომიას. ძალაუნებურად ისევ გიჩნდება კითხვა: ვინ არის ახლა ჰომოფობი და ადამიანთ მოძულე? ის, ვინც ეს საცოდავი ადამიანის სიკვდილის პირას მიიყვანა, თუ ის, ვინც ადამიანებზე გარყვნილი ექსპერიმენტების ჩატარებას ეწინააღმდეგება? დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი და ხმამაღლა. ყველას გასაგონად ვთქვათ, რომ სწორედ ტრანსგენდერიზმის პროპაგანდაა კაცთმოძულეობა, ანუ ჰომოფობია. დროებით.